ქართული საბრძოლო ხელოვნება იმითაა ბავშვისთვის საინტერესო, რომ თამაშის გზით და ფორმით ხდება აქ მებრძოლის ჩამოყალიბება. ქართულ საბრძოლო ხელოვნებაში პირველი ეფექტი შეიძლება უკვე დავინახოთ 2-3 თვის განმავლობაში. Და სწორედ ამითი არის ის კიდევ გამორჩეული სხვა საბრძოლო ხელოვნებებისგან. Უნდა გამოვყოთ აუცილებლად სამი ძირითადი ეტაპი. ეს არის პირველი ეტაპი, ზოგადი ფიზიკური მომზადება, საერთო ფიზიკური მომზადება, რომელშიც ბავშვი სწავლობს კოტრიალებს, დაცემას, სხვადასხვა სიმაღლებიდან ჩამოხტომას, სიმეტრიულ და ასიმეტრიულ მოძრაობას, უნვითარდება კოორდინაცია, სწრაფი აზროვნება, სწრაფი გადაწყვეტილების მიღების უნარი, ანუ ხდება მისი ფიზიკური სრულყოფა. Პირველი ეტაპი მთლიანად მოიცავს ამას. ეს ცხოვრებაში გამოსადეგი არის საკმაოდ ნებისმიერ სიტუაციაში. შეიძლება მოულოდნელი ჩვენგან დამოუკიდებელი მიზეზებიდან სწრაფად მოძებნოს ფიზიკური გამოსავალი. Და თუნდაც ტრამვა რომ არ მიიღოს მალე ან დაცემისგან, ან რაღაც სხვა შემთხვევისგან, ამისთვის არის საჭირო ეს პირველი ეტაპი. მეორე ეტაპი უკვე შედგება იარაღებისგან, იარაღების სხვადასხვა იარაღების სახეობებს სწავლობენ, შვილდისარს, ფარიკაობას, ჭიდაობის და კრივის სხვადასხვა სახეობას სწავლობს. სწავლობენ ამ ჭიდაობის და კრივის ილეთებს, რომელიც ილეთებით შეიძლება გამოსადეგი იყოს თავდაცვისათვის. ასევე სწავლობენ შუბს, რომელიც შეიძლება იყოს სწორხაზოვან აზროვნებას აჩვევს, მანძილის შეგრძნებას აჩვევს. ასევე ძალიან კარგი არის შურდულის როლა, ქვის როლა, რომელიც ტრაექტორიას აჩვევს, შვილდის არის როლა ბოლოს და ბოლოს, რომელიც არა მარტო ტრაექტორიას, არამედ თვალის ზომასაც საკმაოდ ანვითარებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ფარიკაობა. როდესაც ფარიკაობას ვასწავლებთ ბავშვებს და საერთოდ ფარიკაობა ისწავლება ყველა საბრძოლო ხელოვნებაში ერთ-ერთი წამყვანი არის. ეს იმიტომ, რომ თვითონ რკინის ხმალი და რკინის ფარი, რკინის იარაღი აჩვევს, აძლევს მას განსაკუთრებულ შეგრძნებას ხიფათის და ამ ხიფათისგან თავის დაღწევის ჩვევებს უნვითარებს. რომელიც შეიძლება ცხოვრებაშიც გამოსადეგი იყოს, ანუ მასზე მოქნეული ნებისმიერი საგანისგან ჰქონდეს მას გამოსავალი, საუკეთესო გამოსავალი, როგორ გაიწიოს რა მიმართულებით, როგორ გააუნებელყოს საერთოდ ეს იარაღი. ამ ორი ეტაპის დასრულების შემდეგ ჩვენ უკვე ვიღებთ აბსოლუტურად ბაზას იმისათვის, რომ გადავიდეთ მესამე დამაგვირგვინებელ ეტაპზე, რაც არის უკვე მებრძოლის ჩამოყალიბება. მებრძოლის ჩამოყალიბებისას მარტო ტექნიკური და ფიზიკური შესრულება ამისი არ არის საკმარისი. ხდება საკუთარ თავზე უფრო მეტი კონცენტრირება, საკუთარ თავზე მუშაობა, თვისებების გამომუშავება, ჩვევების გამომუშავება. ადამიანისთვის ადამიანს საერთოდ მართავს ჩვევა და ხდება იმ დადებითი ჩვევების გამომუშავება, რომელიც მას შემდეგ მოეხმარება ცხოვრებაში სწორი გადაწყვეტილებების მიღებაში. Და თვითონ მე შეუძლია უკვე მიიღოს გადაწყვეტილება, რომელი ჩვევა მისთვის უკვე მავნებელია, რომელი სასარგებლოა. აქედან გამომდინარე, მავნე ჩვევებს უკვე თანდათანობით გადაგდებას იწყებს და ამაში მას საწყის ეტაპში მასწავლებელიც ეხმარება. Და რადგან საბრძოლო ხელოვნებაში უკვე მებრძოლი იწყებს თავისთავზე მუშაობას, ამიტომ მისთვის უკვე ცხოვრებისეული სიძნელეების გადალახვა უფრო ადვილი ხდება. Და მე ვფიქრობ ამის გამო დღესდღეობისათვისაც ქართულ საბრძოლო ხელოვნებას არ დაუკარგავს ის ეფექტი, რაც ჰქონდა წლების და საუკუნეების მანძილზე.